პარფიუმერიის და სუნამოების ბაზარზე თუ ძირითადად იმპორტი გვაქვს, ძვირფასი ლითონები იყო შვეიცარიაში, საქართველოდან, საექსპორტო, საქონლის, ჩამონათვალში, ლიდერი. რაც შვეიცარიის საიუველირო და საათების ინდუსტრიის დამსახურებაა. სხვათა შორის, გასულ წელს საქართველოდან შვეიცარიაში ექსპორტის მოცულობამ შვეიცარიიდან იმპორტს გადააჭარბა. კიდევ რა სერვისს ამ პროდუქტ შეიძლება ჰქონდეს პერსპექტივა შვეიცარიის მაღალმწყიდველ უნარიან ბაზარზე და რა სექტორები შეიძლება აინტერესებდეთ შვეიცარიელ ინვესტორებს საქართველოში. ამის შესახებ ამბასადორიალის ფარგლებში თამთა ჯიჯავაძემ შვეიცარიის ელჩი ჩაწერა საქართველოში. დიპლომატმა საქართველოს საინვესტიციო გარემოც შეაფასა და 10-დან 6 ქულა დაუწერა. უკვე 2 წელზე მეტი გავიდა, რაც თქვენ საქართველოში შვეიცარიის ელჩის თანამდებობას იკავებთ. როგორ შეაფასებთ საელჩოს მუშაობას ამ პერიოდში? რა მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა ამ ხნის განმავლობაში ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების კუთხით? ჩემი ფოკუსია კიდევ უფრო განვავითარო და გავაძლიერო ორმხრივი კავშირები. ჩვენი ქვეყნები ძალიან ჰგვანან ერთმანეთს, ბევრი მიმართულები და ძალიან ბევრია გასაზიარებელი საერთაშორისო არენაზეც. ცოტა ხნის წინ ჩვენ მივახციეთ პროგრესს მიგრაციისა და ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის კუთხით. საქართველო, როგორც შვეიცარია, არის არალეგალური მიგრაციის ტრანზიტული და საბოლოოდ დესტინაციის ქვეყანა და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გამოცდილების გაზიარება. უფრო მეტიც, ჩვენ მივესალმებით, რომ საქართველო უფრო ხარისხზე ორიენტირებული ტურიზმისკენ მიისწრაფვის, რაც დაეხმარება განავითაროს მიმზიდველი ლოკაციები მდგრადი მიმართულებით, რათა რეგიონმაც სარგებელი მიიღოს ამით. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ შეგვიძლია გაუზიაროთ შვეიცარიული ნოუ-ჰაუ საქართველოს, განსაკუთრებით სტუმართ მასპინძლობის სექტორში. Okay, as I know the embassy is working on a new strategy. რას მოიცავს ის? რაზე მახლდება ყურადღება დოკუმენტში? Yes, you know, we have a long standing დიახ, ჩვენ ვამზადებთ 2022-2025 წლებისთვის ახალ პროგრამას. ჩვენ გავაგზელებთ საქართველოს მხარდაჭერას ფუნქციური დემოკრატიის შემოსავლების ზრდისა და ეკონომიკის დივერსიფიცირების პროცესში. ჩვენ საქართველოს რიგით მე-6 დონორი ვარ, წლიური დაახლოებით 8 მილიონ დოლარიანი ბიუჯეტით. ამ თანხას თუ შვეიცარიის მოსახლეობის რაოდენობაზე გაყოფთ, გამოდის, რომ ჩვენ ყველაზე მსხვილი დონორები ვართ საქართველოსთვის. ეს კი ჩვენს სოლიდარობაზე მიუთითებს. ჩვენ გავაგზელებთ კერძო სექტორის გაძლიერებას, განსაკუთრებით რეგიონებში სოფლის მეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვების, გაუმჯობესების და პროფესიული განათლების მოდერნიზების კუთხით. 22000-ზე მეტ ადამიანს მიეცა საშუალება 2017 წლის შემდეგ სოფლის მეურნეობის სექტორში გაუმჯობესებინა უნარები. მათ მომრავლესობამ და მათ შორის ერთმა მესამედმა ქალმა შეძლო ეპოვა სამსახური და გაეზარდა პროდუქტიულობა. შვეიცარია ასევე ნაწილობრივ აფინანსებს კავკასიაში სასოფლო სამეურნეო სკოლის დაარსებას. ეს არის ქვემო ქართლის რეგიონში დმანიში მდებარე კერძო კოლეჯი. ის სპეციალიზდება პროფესიული განათლების ძირფასი პროდუქტებისა და მსხვილფეხა საქონლის ფერმერობის მიმართულებით. ეს სასწავლებელი ქვეყანაში აყალიბებს პროფესიული განათლების უფრო მაღალ სტანდარტებს, რათა უპასუხოს ბაზრის საჭიროებებს. მას ასევე მთის ფერმერების კუთხით საქართველოში შვეიცარიული ნოუ-ჰაუ შემოაქვს. ჩვენ ასევე ვამზადებთ ინიციატივას, რათა რეგიონებში მცირე და საშუალო მეწარმეებს დაფინანსებაზე წვდომა ჰქონდეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პოსტპანდემიურ პერიოდში. ამ ნაბიჯებით ჩვენ ვცდილობთ ქალები ჩავართოთ ამ ყველა პროგრამაში, რათა გავაძლიეროთ ისინი. ჩვენ ასევე პიონერები ვართ მუნიციპალიტეტებში ქალთა ოთახის დაარსების კონცეფციაში, სადაც ქალებს აქვთ წვდომა სხვადასხვა სერვისებსა და რჩევებზე. თქვენ მონაწილეობდით კამილ ბლოხის საქართველოში შემოყვანის პროცესშიც, რომელიც 10 მილიონი დოლარის ოდენობის ინვესტიციას აპირებს. იგი ეგმება თხილის პლანტაციების გაშენება და ქარხნის აშენებაც. ბოლო ინფორმაცია რა გვაქვს ამ პროექტზე? This is a very exciting project. ეს შესანიშნავი პროექტია, რომელიც შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს კახეთში. მას შემოაქვს თხილის მოყვანის ახალი კრეატიული ტექნოლოგიები. კერძოდ, ნარგავის ფესვი ღრმად ჩადის მიწაში და ღერო უფრო დიდია. ეს კი გაზრდის ხარისხს და მოსავლიანობის მოცულობას. ამავე დროს შეამცირებს მორწყვის საჭიროებებს. ამ პროექტის განხორციელება დაწყებულია. ეს, როგორც სხვა შვეიცარიული ინვესტიციები, გრძელვადიანი პროექტია, რომელიც სარგებლის მომტანი იქნება მთელი რეგიონისთვის. არიან თუ არა სხვა შვეიცარიელი ინვესტორები, ბიზნესმენები, რომლებიც დაინტერესებულები არიან საქართველოსთვის? There are indeed companies that are სამწუხაროდ არ შემიძლია დავასახელო ისინი, თუმცა რა თქმა უნდა არიან კომპანიები, რომლებიც ქართულ ბაზარზე შემოსვლას განიხილავენ. ძირითადად ამ მხრივ აღსანიშნავია ტრანსპორტის, ლოგისტიკის და ენერგო სექტორების დაინტერესება. თქვენი აზრით, რამდენად მიმზიდველია შვეიცარიელი ინვესტორებისთვის საქართველო?
საქართველოს ძირითადად კონკურენციას უწევს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, მაგალითად უკრაინას და მოლდოვას. იქიდან გამომდინარე, რომ სამომხმარებლო ბაზარი პატარაა, საქართველო უფრო მეტად მიმზიდველია სტრატეგიული ინვესტორებისთვის, რომლებიც გრძელვადიანად და არიან ორიენტირებულები და საქართველოს ხედავენ როგორც ჰაბს უფრო ფართო რეგიონში. გეოსტრატეგიული მდებარეობა, კარგად განვითარებული ქსელი, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები და ევროპისკენ ორიენტირებული მთავრობა საქართველოს ნათელი აქტივებია. ამჟამინდელი შიდა პოლიტიკური დაძაბულობა რუსეთთან არა პროგნოზირებადი კავშირები და რეგიონში არასტაბილურობა უარყოფით მხარეებში გადის. ყოველთვის უფრო იოლია დაიწყო ბიზნესი, ვიდრე მართოის წარმატებით გზელვადიანად. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს რეფორმების დღის წესრიგი შენარჩუნდეს და სწრაფად განხორციელდეს. ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს დამოუკიდებელი და ეფექტური სასამართლო სისტემა, ბიზნეს მეგობრული და სანდო მთავრობები რეგიონებშიც და დედაქალაქშიც და კარგად განათლებული სამუშაო ძალა. ჩვენ ჩვენს ქართველ კოლეგებთან ერთად ჩართული ვართ ყველა ამ მიმართულებაში. მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ კერძო სექტორმა უნდა ითამაშოს წამყვანი როლი საქართველოსა და მისი ეკონომიკის სამომავლო განვითარებაში. How many points would you give 10-დან რამდენი ქულით შეაფასებდით საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობას? Maximum is 10. ექვს ქულას მივანიჭებთ. Okay. What kind of problem? რა ძირითადი პრობლემებია გამოსასწორებელი ამ კუთხით? რას ურჩევთ მთავრობას? რა ნაბიჯები უნდა გადადგას უცხოელი ინვესტორების მოსაზიდად? My impression is that the government is well. ჩემი შტაბეჭდილებით მთავრობამ კარგად იცის, რა საჭიროებებიც არის. საქართველოს სჭირდება პოლიტიკური სტაბილურობა და ფუნქციური დემოკრატიული ინსტიტუტები, სტაბილური კავშირები მეზობელ ქვეყნებთან. კანონის უზენაესობის პატივისცემა, განსაკუთრებით კომპეტენტური და მიუკერძოებული სასამართლო სისტემა. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით მიღწევების შენარჩუნება, ღია ბაზარზე ორიენტაციის შენარჩუნება, რეფორმების განხორციელება განათლების სისტემაში, განსაკუთრებით პროფესიული განათლების გაუმჯობესება და სექტორული რეფორმების გაგრძელება. იმისთვის, რომ საექსპორტო პოტენციალი გაზარდოს, საქართველოს სჭირდება პროდუქციის მასობრივი წარმოება. სასოფლო სამეურნეო მიწების უცხოელ ინვესტორებზე მიყიდვის გაიოლება მნიშვნელოვანი იქნება ამ კუთხით. საერთო ჯამში საქართველოს ჩარჩო პირობები უნდა იყოს ფოკუსირებული ნიშური პროდუქტების მართვის მაღალ ხარისხზე. აუცილებელია ბრენდის დამზადებულია საქართველოში პოზიციონირება როგორც გლობალურ ხარისხიან ბრენდად. ეს შესაძლებელია. As a global quality brand. And I believe it's possible. Okay, in 2017 წელს საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის წევრ ქვეყნებს შორის, მათ შორის შვეიცარიაში შორის გაფორმდა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, რომელმაც საქართველოსში არსებულ საწარმოებს საშუალება მისცა პროდუქტის დიდი ნაწილი სატარიფო ბარიერების გარეშე შეიტანონ მაღალ მსყიდველუნარიან ბაზარზე. თქვენი დაკვირვებით, რა შედეგი მოუტანა ამ შეთანხმებამ შვეიცარიას და საქართველოს? Look, if you look at the figures. 2020 წელს კორონავირუსის და მთიანი ყარაბაღის კრიზისის მიუხედავად ორ ქვეყანა შორის სავაჭრო ბრუნვა 2019 წელთან შედარებით 5.1%-ით გაიზარდა. გასულ წელს შვეიცარიას საქართველოს სასარგებლოდ ნეგატიური სავაჭრო ბალანსი ჰქონდა. 2020 წელს ასევე შვეიცარია იყო ქართული პროდუქციისთვის რიგით მერვე საექსპორტო ბაზარი და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი იმპორტიორი ქართული პროდუქტებისა მთლიანად ევროკავშირის და ეფტას ქვეყნებს შორის. აქედან გამომდინარე, ჩვენი ეკონომიკური კავშირები საკმაოდ მაღალ დონეზეა, თუმცა რა თქმა უნდა, შესაძლებელია უფრო გაუმჯობესება და კიდევ უფრო დივერსიფიცირება. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოდან ექსპორტი შვეიცარიაში უფრო მეტია, ვიდრე იქიდან იმპორტი. შემდეგ გასაკვირად ექსპორტირებულ პროდუქციას შორის დიდი წილი ძვირფას ლითონებზე მოდის. რითია ეს განპირობებული? Switzerland is an important. პირველ რიგში შვეიცარია არის მნიშვნელოვანი გლობალური სავაჭრო ცენტრი. მეორე მხრივ, ჩვენი საათების და საიუველირო ინდუსტრიას აქვს ინტერესი მაღალხარისხიანი ძვირფასი მეტალების მიმართ. თქვენი აზრით, კიდევ რომელ ქართულ პროდუქტს აქვს პოტენციალი შვეიცარიის ბაზარზე? I think first and foremost again პირველ რიგში ფიქრობ საქართველოს უნდა გააგრძელოს ხარისხიან ნიშურ პროდუქტებზე ფოკუსირება, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის კუთხით, თუმცა იმისთვის, რომ კონკურენტუნარიანი იყოს ფასებში, საკმარისი რაოდენობის პროდუქტი უნდა აწარმოოთ და სატრანსპორტო ხარჯები დაბალ ნიშნულზე შეინარჩუნოს. მეორე მხრივ, ჩემი გამოცდილებით, ქართველები ძალიან კრეატიული ხალხია. ჩვენ ვცხოვრობთ გაციფრულების და ახალი ტექნოლოგიების განვითარების ხანაში. საქართველოში შესანიშნავი სტარტაპებია წარმოდგენილი და არის პოტენციალი ბლოკჩეინ და ფინტექ ტექნოლოგიების
ფირმების მიმართულებით. მესამე საინტერესო არეალი შესაძლოა გაჩნდეს სამედიცინო ტექნოლოგიების და ფარმაციის მიმართულებით. And finally, დაბოლოს საინტერესოა თქვენი დაკვირვება ასევე იმასთან დაკავშირებით, უნდა გავხსნათ თუ არა მთის კურორტები. შვეიცარიაში მთის კურორტების დიდი ნაწილი გახსნილია. როგორი გამოცდილება დაგროვდა? არის ინფიცირების გავრცელების წყარო? Well, depending on the regional pandemic situation, we had both. ეს დამოკიდებულია რეგიონში პანდემიურ ვითარებაზე. ჩვენ ორივე გქონდა, ღია და დახურული სათხილამურო კურორტები. საერთო ჯამში ჩვენ ვერ ხედავთ ამის გამო ინფიცირების მაჩვენებლის ზრდას, თუმცა იმ ადგილებში, სადაც ბევრი საერთაშორისო ტურისტია, ჩვენ დავინახეთ მუტაციური ვირუსის გავრცელება ადგილობრივად და მთავრობას მოუწია დაუყოვნებლივი ნაბიჯების გადადგმა, რათა დაეწესებინა კარანტინი და ინტენსიური ტესტირებები დაეწყო. ასე რომ შერეული გამოცდილება გვაქვს ამ მხრივ. ბუნებრივი ეს ვირუსი შეკავებას არ უწყობს ხელს. თუმცა იცით, უბრალოდ წარმოუდგენელია შვეიცარიელ ხალხს აუკრძალოთ ფილამურები ცრიალი. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.